ეთერში ესე იგი რადიო დუეტი და სურს წარმოგიდგინოთ ვინც ახლა გვიყურებს პრინციპში მიხვდებოდი თუ ვინც არის დღევანდელი ჩვენი გაცემის სტუმარი. უმშვენი არის უნიჭერესი მაკაზან ბახიძე. ჩვენი მამულიჩა ყველაზე საყვარელი ადამიანი შეს ვაქხარ აქ ცხოვრობ მეგონი მამულიჩა და ნონსტოპი მოგესალმებით. დაუთმე და დღეს მამულიჩა წაიყვანს ჩემს გადაცემას, ჩემს ავტორო გადაცემას. რაღაცა. მოგესალმებით. მე მოგესალმებით. დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. ესე იგი ახალი სიმღერა დაპრემიერდება, ცოცხალი შესრულებაც იქნება და სიახლეებსაც ვისაუბრებ დარწმუნებული ვარ. თუმცა, სანამ ეს ყველაფერი იქნება ჩვენს გადაცემაში, მაინტერესებს ორიოდე სიტყვით. მაკა, გისმე? ოქროს ტალღაზე მინდა ვისაუბროთ. ელოდი თუ არა, აი ამ ჯილდოს მოდი. ესე იგი, რამდენი ხანია ამ შეკითხოს ვერ? და ყოველდღურად სვავენ ხო ამ კითხვას პრინციპში ალბათ. მას შემდეგ რაც წლის საუკეთესო ქალბატონი გახლავთ მაკაზამბა. ძალიან მაგარი შეგძნება და ძალიან კარგი. არა, არ ველოდი, იმიტომ რომ გვერდზე ლელა მეჭდა და ესე იგი ჩანთა უჭიროს, ნუ ძალიან ესე აფყარად და უკვე რომ აი მართლა 100%-დან 2% მეგონა რომ თუ აი იქნება და ლელ მეუთხარი ჩანთა დადე ახლა უნდა ახვიდე მეთქი სცენაზე. მიმჩნევს რა უთხარი. ის მყარად ზის და ნუ მე რო გამოსთ მართლა ნუ აი ძალიან ვიკივლე თუ რაღაცა მართლა ძალიან ემოციური რაღაც გადავიხადე კიოდი მამულიჩ მართლა და მე რო ნუ ლელა მითხრა რომ აი მთელი სხეულით გრძნობდი რომ შენ იქნებოდი ამ ნომინაციის გამარჯვებული და ნუ ხა ჩემთვის ლელას აზრი ძალიან მნიშვნელოვანია და პირველ რიგში ის იყო რომ საერთოდ ლელასთან ერთად მოვხვდი ამ ნომინაციაში და შემდეგ ეს წარმატება და ჯილდო თავისთავად ხო ცოტა ისევ გრძნობდი თავს მართლა მაგრამ მამულიჩა შერაზგვეტყვი ერთი ორი სიტყვაც დაამატე ამ თემასთან დაკავშირებით. არა, არა. ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონ და ეს ჩართულია სხვათა შორის. შენი მიკროფონი ჩართულია მამულიჩა. გესმის ჩემი? კი, გესმის კარგად. ცოტა ახლოს. არა, პირველ რიგში მე აი ქალის ნომინაციას ესე უყურებ რა. იქ არა, მე ვფიქრობ არ არის საუბარი ყოთ რეიტინგზე, პოპულარობაზე. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო რამდენად მუშაობდა მომღერალი იმ წლის განმავლობაში, რამდენად აქტუალური იყო რა და ეს ზუსტად ეს ჯილდო ზუსტად მაგისი იყო რომ ჩვენ ერთი წლის განმავლობაში აი მართლა შემიძლია გითხრათ რომ თავდაუზოგავად მუშაობდით რა სამისი კი მე საგეთახმები ნამდვილად იმსახურებდა მაკამ ჯილდოს კლიპი გადავიღეთ და რა ვიცი კონცერტები ბევრი და რა ვიცი რა მე მგონი დავიმსახურე რა და დავიმსახურე და მინდა მოგილოცა მაკა ჩემზე ძალიან ლელას გაუხარდა კი აი ეს არის დარწმუნებული ვარ იქ მეტყობოდა კიდეც ლელას თუ რაოდენ გაუხარდა შენი წარმატება და ეს ჯილდო ეხლა მე მაინტერესებს აი საფხულში რა ხდება რა სიახლეებს ველოდოთ მაკასგან ნონსტოპისგან მაკა და ნონსტოპი ხა ძირითადად თეთრის გამოლობაში ძალიან აყოფიერ მიმუშავე ბიჭებთან ერთად და ყველაც აგრძელებთ ხო რაღაცა რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა, ახლა ნონსტოპი ცალკე მუშაობს და მაკაც ცალკე მუშაობს და ახლა ზაფხული ფაქტიურად ბათუმში გვაქვს გაწერილი რა. ანუ არის გაწერილი კონცერტები ბათუმში, ბათუმში. ქალაქ ბათუმში ვიცხოვრებთ აგვისტოში. კარგი და დუე ჯორჯიას რა შეეხება მაკა? რა ტება არ უნდა მეკითხა. ინასა რა თუ არ გამახსენე. არა, რა შესულე, უბრალოდ რატის თავის გეგმები აქვს და ამაშია მთელი საქმე. ჩემს საყვარელ რატის მოკითხო. აი, ისე თავისი გეგმები აქვს, ანუ. კი, კი, მე მგონი როგორც ის სოციალურია შეიძლება. შეიძლება ვთქვი, ნაკლები დროა სიმღერისთვის, ამიტომ მაგრამ როგორც ვიცი წერს რაღაც ახალ სიმღერას თუ. აა, სოლო სიმღერები გასაგებია, მაგრამ ერთობლივი თუ იქნება, იმიტომ რომ წინაზე რო გვესტუმრეთ რაღაცა იყო ხო საუბარი, რომ ის ძველი პროგრამაც განახლდება, რაღაც ახლებიც დაემატება და ან მე მგონი რომ როცა იცი რა არის, როცა მაკა ან რატი სტუმრობს. პროგრამა გვაქვს გამზადებული, გაახლებული და როცა პატრიცემული რატი ისურვებს ჩვენ დათავართ რომ იყოთ ვისამსახურში. კარგი, რატი მაშინ ერთად მოვიკითხოთ ჩვენ. მოვიკითხოთ ჩვენი ეთერი საშუალებით. დუე ჯორჯიას ფიქრობ ახალ სიმღერას, მაინც იმას უნდა დავჯერდეს ჯერჯერობით. რაც ღერ ჩვენს და
კავღაზე თუნდაც და სიმღერა რომელიც უკვე ძალიან მაგარი იყარა. კი ბატონო, ძალიან კარგი. რატის მოკითხვა აქვს? ხო, ესე იგი, ცოცხალი შესრულება გვექნება თქო და მოდი ჯერ ნონსტოპის წევრები იქნებ უკეთ გავაცნოთ ახლა ჩვენი ეთერსაშუალები. ჩვენს მსმენელებს მამული არ მაცხადებინებს, აი ჯგუფი ნონსტოპი და უცბეთ მინდა რომ ყველა სათი კი, იმიტომ რომ ახლა ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი გვისმენს, თავისთავად ბევრი ადამიანი გვიყურებს და მოდი უკეთ გავაცნოთ ნონსტოპის წევრები ჩვენს რადიო მსმენელებს. ხო, თავისთავად და შემდეგ უკვე ცოცხალი ხო, მოვიკითხოთ, მოვიკითხოთ და შემდეგ ვინც აქ იმყოფება და შემდეგ ცოცხალი შესრულებაც გავაჟღეროთ, რომელ სიმღერაზე შევაჩერეთ არჩევანი, ეგეც რომ გვიკითხოთ. ეს დასრულებისო? ხო, ჯერ წარსულებს იყოს. იქ სადაც გველოდებიან იქ. ჩვენი დრამერი სანდრო სახამბერიძე, სოლისტი სალომე ჩიტაძე, ბასი კოკა მამაძე. ისე სალომე რატომ არ ყავთო? არ გინდეს. სალომე ჩიტაძე, ნონსტოპის მეუბნები. გიტარა ზურატიკნაძე, ნიკოლოზ ჩარკვიანი და საქსაფონი დიტო ლეკვეიშვილი. ვაკლია კიდევ ვინმე? ტრამპეტი აჩიკო დავითაშვილი. გვემატება ხოლმე რა ზირითადაც რა.